თუ გვინდა რომ საქართველო ისეთივე ცნობილი ყველის მწარმოებელი ქვეყანა გახდეს როგორც საფრანგეთი, იტალია, ჰოლანდია და შვეიცარია, ქართული ყველის ლოკალური ფესტივალები საქართველოს ყველა კუთხეში უნდა ჩატარდეს. ასე ფიქრობს ქართული ყველის კომაგი ანა ჩიგვაიძე და ადგილწარმოშობის ყველის ფესტივალს მცხეთა-მთიანეთში აანონსებს. 17 ივლისს ყველის მოყვარულთათვის შეკრების ადგილი მცხეთის ცენტრალური მოედანია. ახლა აღმოჩენილი უნიკალური ყველის ჯიშებითა და ექსკლუზიური ინფორმაციით ანა მიქაძეს გვიანი შუადღე მასპინძლობს. დავბრუნდით ეთერში, ისევ შევიცვალეთ, რა სწრაფად ვახერხებთ, მოკლედ ყველაფერს და დავბრუნდით ძალიან კარგი ამბით, განსაკუთრებით იმ მაყურებლებისთვის, ვისაც უყვარს ჟურნალები და თუ ეს ჟურნალი პრიალებს თუ ბედნიერები არიან. შენ ხარ ესეთი. მაშინ გეტყვი, რომ 90 ქვეყნის შემდეგ უკვე ქართულ მკითხველსაც ექნება შესაძლებლობა, რომ ივლისში გადაფურთლოს ჟურნალ Hello's ქართული გამოცემის ნომერი. ვინც დაელოდება ამ ჟურნალს, დარწმუნებული ვარ, რომ სიამოვნებით ნახავს სიუჟეტს და გაიცნობს იმას, თუ რა სპირდება Hello's საქართველოს გუნდი. რა თქმა უნდა, აი ამ სწორედ ასეთი ტიპის ჟურნალების მოყვარულებს და რაც ყველაზე მთავარია, ძალიან დიდი ისტორია აქვს ამ ჟურნალს. ესპანეთში 1944 წლიდან დაიწყო მისი გამოცემა და ეს ამ ამბავს, მე მგონი, კიდევ უფრო საინტერესოა. ქართული ისტორია კი ახლა იწყება და შეგვიძლია ნახოთ სიუჟეტი, ხო? ნახოთ. ჟურნალი, რომელიც დაგვეხმარება უფრო კარგად გავაცნოთ ჩვენი ქვეყანა თელ მსოფლიოს. Hello გამოდის 100 ქვეყანაში და მე მაგ იმის საშუალება, ყველა ის მნიშვნელოვანი მოვლენა, ის საინტერესო ინფორმაცია, რაც ხდება საქართველოში, სხვადასხვა Hello's გამოცემებში გავაშუქოთ და სხვადასხვა ქვეყნის მკითხველებმა წაიკითხოთ ამის შესახებ. რაც მთავარია, Hello იქნება რეგიონში, პირველი ნომერი გამოვა ზაფხულში, გამოდის საქართველოში, შემდეგ შემოდგომა ზამთარში გამოვა აზერბაიჯანში და შემდეგ სასოფხეთში. აზერბაიჯანში და სასოფხეთში იქნება რუსულ ენებზე და საქართველოში ქართულ ენაზე. გარდა ამისა, Hello არის ის საშუალება, ის იარაღი, რომლითაც ჩვენი დიდი პროექტი, რასაც ქვია ბრენდ საქართველო, ეს არის პროექტი, რომელიც მინდა გავაკეთო, სადაც შევა ყველა ქართული წარმოება და ყველა ის ქართული ბრენდი, რომელიც საქართველოში მზადდება და შემდეგ Hello-ს საშუალებით Made in Georgia-ს PR-ი წავა მთელ მსოფლიოში. აქ და გამომდინარე, მე ფიქრობ, რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი მოვლენა, რომ ჩვენი საქართველო კარგად გავაცნოთ საზღვრებს გარეთ და აგრეთვე ქართველებმა გავიგოთ ის ექსკლუზიური ინფორმაციები, ის ექსკლუზიური ინტერვიუები, რაც Hello მოგაწვდის ჩვენ. ნობელ ადამიანებს არის, შეგამისად არაყვითელი პრესა არის. ჩვენ ვაშუქებთ ქვეყანაში საინტერესო, არსებულ საინტერესო მოვლენებს. თქვა პრემიერ-მინისტრის სადღაც დავიდა, ვიღაცა შეხვდა, რაღაცა საინტერესო პოლიტიკური თუ ეკონომიკური მოვლენები ხდება. შეგამისად ფიქრობ, ძალიან საინტერესო ჟურნალი გამოგვივა და ფიქრობ, უკვე არის კიდევაც. Hello, ძალიან დიდი ხანია ესპანეთის ბაზარზეა. ეს არის ის ჟურნალი, რომელიც ძალიან საყვარელია თითოეული ესპანელისთვის. აქ წაიკითხავთ სხვადასხვა ინფორმაციას, როგორც პოლიტიკაზე, ასევე საზოგადოებასა და ხელოვნებაზე. ესეც ასე, ახალი ჟურნალის პრეზენტაციამდე კი საოცარი სურნელი დგას ჩვენ სტუდიაში. და წარმოიდგინეთ, რა მოხდება მცხეთა-მთიანეთში 17 ივლისს, როდესაც რეგიონალური ყველის ფესტივალი გაიმართება და მცხეთა-მთიანეთი ტყუილად არ შერჩეულა ლოკაციად, რადგან შარშან კავკასიის ყველის ფესტივალზე გამარჯვებული რეგიონი იყო. და თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ყველის რეგიონალური ფესტივალების ჩატარება, ქალბატონიანა ამას კარგად ახსნის. ეს არის ერთადერთი განვითარების გზა ამ სფეროსი. ჩვენი ყველაზე რესპონდენტი ქალბატონი ანა მიქაძე ჩიკვაიძე, საქართველოს ყველის მწარმოებელთა გილდიის თავმჯდომარე და ასევე მარინა ზურაბიშვილი, თვითმმართველობებთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. მოგესალმებით და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და დავიწყოთ მართლაც მოსალოდნელი ფესტივალის, რომლის მნიშვნელობაც ძალიან დიდია, როგორც თქვენ ბრძანებთ.
მე არ ვიცი რატომ არ საყვარელი ლაპარაკს არ გაცილით ხო იმიტომ რომ ყოველთვის ისეთ საინტერესო თემებს საუბრობ და თქვენა ისეთი სიყვარულით საუბრობთ რა როდესაც ვინმე არის ვისაც ყველი არ უყვარს იმასაც შეუყვარდება და თქვენ არ არის ესეთი მგონი ხო არ არსებობს არ არსებობს ხო არ არსებობენ მაგრამ არ გინდა მაგათი არ არის ჩვენ ყველას გვიყვარს ყველი და რადგან ყველას გვიყვარს ყველი ვიცით რომ გვაქვს ბევრი ყველი საინტერესო ყველი გვაქვს უნიკალური საგემოვნო თვისების ეს უკვე ვიცით ამაზე აღარ ჩერდებთ აღარ ვლაპარაკობთ რატომ გახდა აუცილებელი რატომ მოიტანა დრომ და ასე ვთქვათ აუცილებლობა იმისა რომ რეგიონში გადავიდეს ყველის ფესტივალების თემა იმიტომ რომ თბილისი მოგეხსენებათ ისედაც განებივრებულია უამრავი ღონისძიებით მათ შორის განებივრებულია ყველის ფესტივალითაც ყველის დეგუსტაციებით ეს თემა ყველი ყველგან უთოლო ჩართო ანამიქაძე არის გამოდებული ან ყველი არის გამოდებული ან ყველზე ლაპარაკობს ვიღაცა იმიტომ რომ სხვა გზა ჩვენ არა გვაქვს ჩვენ გვაქვს სამეურნეო კულტურის ეს ორი მარგალიტი ღვინო და ყველი და აუცილებლად უნდა გაუკეთოთ პოზიციონირება ამ ორ არაჩვეულებრივ პროდუქტს მოგვიანებით მე დავაანონსებ არაჩვეულებრივ რაღაცას ექსკლუზიურად მე ვიცი რა ჯერ არ ვიტყვი დავაანონსებ აუცილებლად რატომ გახდა აუცილებელი ერთ-ერთი არამატერიალური კულტურის ძეგლი სტატუსის მქონე ყველი დამბალ ხაჭო რომელიც მართლა ძალიან საამაყოა სწორედ გახლავთ ადგილწარმოშობის ყველი ცხეთამთიანის გარდა ამისა როგორც თქვენ დაანონსეთ შარშან კავკასიური ყველის ფესტივალზე და ასე მოხდება კავკასიური ყველის ფესტივალი ყოველთვის ჩატარდება თბილისში ხოლო ამ კავკასიური ყველის ფესტივალზე გამარჯვებული რეგიონი წაიღებს გასაღებს და ჩაატარებს თავისთან შარშან მოხდა ასე ცხეთამთიანეთმა გარდა ამისა რომ მართლა ძალიან არაჩვეულებრივი პავილიონი ჰქონდა და უამრავი ყველი ჰქონდა მათ შორის დამბალ ხაჭო ასეთი ისეთი ყველანაირი ჰქონდა წარმოდგენილი გაგვიკეთა სერიოზული სურპრიზი რეგიონმა მე ვეძებდი 7 წელი ადამიანს ვინც აკეთებს კობის ყველს ჩვენ ცოტა უნიჭოები ვართ ყველის სახელების დარქმევაში სოფლების სახელებს არ ვარქმევთ ყველს ეს ცალკე ბრძოლის საგანია და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ იმიტომ რომ საზანოს ყველს მაგალითად იმერულს დაუბრუნებ და ასე შემდეგ თუ არ გადავხდე ხა სხვა თემაზე სწორედ კობის ყველის გადამრჩენელი და კობის ყველის ამწამს მწარმოებელი ბატონი რუსლან რუხა გუჯარაიტი ჩამოგვიყვანა ეს არის კაცი რომელზეც ჩემო უძირფასეს მა მეგობარმა თქვენმა კოლეგამ რომელმაც ყველას დაუწყვეტა გული ზვიად ხელიძემ გააკეთა არაჩვეულებრივი ფილმი მე ძალიან მიჭირს ვიად ლაპარაკი ჩემთვის მე გასვენებაში ძალიან ყოფილვარ იმიტომ რომ მე ზვიადი მინდა მახსოვდეს ისეთი როგორიც იყო მე და ზვიადმა ბატონ რუხაზე გავაკეთეთ პატარა სიუჟეტი და ნუ რაღაც სასწაული გამოხმაურება მოყვა ამ სიუჟეტს იმიტომ რომ არის კაცი რომელმაც გარდა ისა რომ ყველი გადაარჩინა იქ გარემო შექმნა საყველიერ გარემო ამ ადგილწარმოშობის ყველის კობის ყველი უნიკალურია და ჩვენის დღეს გვაქვს სწორედ ცხეთამთიანეთის წყალობით და ამას გარდა ცხეთამთიანეთი იყო ჩემთვის პირველი არქეოლოგიური ლოკაცია სადაც მე ვიპოვე როცა გადავწყვიტე რომ ყველს ქართულ ყველს ეთნოგრაფიის გარდა უნდა კონდეს არქეოლოგიაც მიუმართე რასაკურველი ცხეთის მუზეუმს არქეოლოგიურს და იქ ვიპოვე საწური ბადია აი ეს რომელსაც ალბათ მარტო საძინებელში არ მიშოვებს ყველგან თან დამაქვს ყველა ეთერში უკვე მოვაბეზრე ყველასთავი ყველა მინისტრთან შემაქა ყველა პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე რომ მიდიხართ ეს აი ნახეთ თუმცა ეს ყველაზე ახალგაზრდა იმასთან შედარებით რა საყველე ჭურჭელი ჩვენ გაგვაჩნია და გვაქვს 80 საუკუნოვანი ამას 9 ჯერ გავიმეორე სულაც დედამიწას გავაჩერებ გადმოვდგები და იქიდან მიყვირა რომ 80 საუკუნოვანი საყველე ჭურჭელი ვარ მაგრამ აი ეს არაჩვეულებრივი საწური ბადია იყო პირველი რომელიც მე სწორედ ცხეთის არქეოლოგიურ მუზეუმში ვიპოვე და მარიამი დამეთანხმება რომ წლეულს ჩვენ ამ ბადიას ცოტა უფრო დიდს გავაკეთებინებთ მინაბაც და იქნება ჩვენი ფესტივალის ცხეთამთიანეთის რეგიონის ფესტივალის სიმბოლო. აი ეს მოკლედ რაც შეეხება იმას რატომ გადავწყვიტე ცხეთი, იმიტომ დაიმსახურეს, გაიმარჯვეს ამას გარდა, ნუ ალბათ ქალბატონი მარიამიც მოგვეყვება და ამას დაუცილებელი იყო ძის პროდუქტების ხელშეწყობა ამ სწორედ მესაქონლეობის კუთხისათვის. მოდი აი ამ მნიშვნელობაზეც ვისაუბრო და უფრო მეტი დეტალი რომ მოგვიყვეთ თვითონ ფესტივალის შესახებ. შევერთები თქვენს ასეთ კეთილ განწყობას მოკლედ ჩვენი სტუბრობის თაობაზე. მე წერანდელი საუბარს გავაგრძელებ, რომ ყოველს მე პირადად უკვე როგორც ყოველს და საკვებს ვეღარ აღვიქვა, მოკლედ მგონია რომ რაღაცა ძეგლიან ნიმუშია და ძალიან ისეთი ყოველ ჩვენს თანამშრომელს ისეთი სამზადისი მაქვს, რომ ასეთი დამოკიდებულება გაგვიჩნდა.
რაჩეხება ჩვენს რეგიონს. მოგეხსენება, ჩვენი მხარე მაღალმთიანი რეგიონია. განებივრებული ვართ უხვი საძოვრებით, ყაზბეგის, დუშეთის, თიანეთის, ის მაღალმთიანი საძოვრები, იქ არსებული უნიკალური მიკროკლიმატი, ჰიდრორესურსები, ქმნის იმ კომპონენტებს, რომ მოკლედ ტრადიციული მესაქონლეობა თუ სხვა ამ მიმართულების ბიზნეს ინტერესების განვითარების ფართო არეალი გავაჩინოთ. ყველის ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა დღეისათვის ჩენი რეგიონისთვის. ეს მესაქონლეობის, სოფლის მეურნეობის განვითარება ნამდვილად რო პრიორიტეტულია მთელი ჩვენი რეგიონისთვის. დღეისათვის სწორედაც რომ ჩვენს ადმინისტრაციაში მუშავდება ახალი სიტყვა, ახალი კონცეფცია ცხეთა-მთიანეთის მხარის მწვანე რეგიონად გამოცხადების თაობაზე. გვაქვს ამ ყველაფერს ემატება ის, რომ გვაქვს რამოდენიმე დაცული ტერიტორია, ამითაც განებივრებული ვართ. ეს არის ყაზბეგის და ფშავ-ხევსურეთის დაცული ტერიტორიები და მოკლედ ეკოლოგიური თვალსაზრისით და იმის გათვალისწინებით, რომ გვაქვს უნიკალური ბუნებრივი პოტენციალი, რომ ხელი შეუწყოთ მესაქონლეობის კონკრეტულად განვითარებას და მერძევების განვითარებას, კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ უნიკალური პირობებია, რაც შეეხება ფესტივალის მნიშვნელობას. ფესტივალს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ რეგიონისთვის. ფიქრობ, რომ მას არა მარტო კულტურული დანიშნულება აქვს, არამედ იგი შეიცავს სოციალური პროექტის ნიშნებსაც. ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობას ამით ხელშეუწყო, ამ ფესტივალზე წარმოდგენით ხელშეუწყოთ თავიანთი მოწეულობ როგორც პროდუქციის რეალიზებაში, ისე პოპულარიზაციაში. ქალბატონმა ანამ სწორად აღნიშნა, რომ ადგილწარმოშობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ყველის ახალი სახეობების აღმოჩენა იქნება ბუნებრივია ეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ვეძებთ ჩვენი სამსახური, პრესამსახური დადის, ეძებს სიუჟეტებს, ვეძებთ ახალ სახეებს, მოკლედ ვიწერთ, ვარქივებთ იმ ტექნოლოგიებს, რომლებიც ადამიანებს თვითონ აქვს მიგნებული, თავიანთი პრაქტიკით აქვთ გამოცდილი და ასე შემდეგ. აპატენტებენ ამ სახეობებს, ესეც ალბათ საინტერესოა, ხო თუ არ ხდება ისეთი ახალი სახეობის? მინდა აღვნიშნო, რომ საკპატენტი ერთ-ერთი მხარდამჭერი ამ ფესტივალის აქტიურად არის ჩართული და სწორედ ეს ფესტივალი, ამ ფესტივალის ერთ-ერთი მიზანი ეგეც არის, რომ დაპატენტდეს ჩვენი მხარის ადგილწარმოება. ეხლა კობის ყველი უკვე ქალბატონმა ანამას როგორც ყველაზე ხო დიდმა სპეციალისტმა აღნიშნა უკვე ეს თემა და ფიქრობთ, რომ ამ კობის ყველ სხვა ადგილწარმოშობის ყველებიც მიყვება და შეიქმნება ბრენდი ცხეთა-მთიანეთის მხარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტების. ყველი, ნუ რა თქმა უნდა, აქ მთავარ როლში იქნება და ვერავინ და ვერაფერი ამას ვერ გადაფარავს, თუმცა რაღაც სხვა ამბებიც ელის, ხო, იქ მისულ ადამიანებს, ანუ ყველთან რაც მოდის ასოციაცია, ლაპარაკოს იმ შეჭამადებზე, რომელიც იქნება გამოფენილი ყველთან ერთად, იმიტომ რომ იმდენი სახელია და ისეთი უცხო სახელებია, რომ მე ნამდვილად დავიბნევი, ჯობია მარიამა გვითხას ამ შესახებ. საბედნიეროდ კავკასიის ყველის ფესტივალმა დიდი როლი ითამაშა, რომ ჩვენს რეგიონს ნათელი წარმოდგენა აქვს, რა შეიძლება მივიღოთ ამ ფესტივალისგან. მოკლედ ინტერესი ძალიან დიდია, როგორც რიგითი მოქალაქეებისგან, გლეხებისგან, ისე ფერმერებისგან, მსხვილი ბიზნესმენებისგან. მოგეხსენებათ, ჩვენთან მრავლადაა ღვინის, ლუდის მწარმოებელი კომპანიებიც, ისინიც ძალიან დაინტერესებულები არიან ამ თემით და ფიქრობთ, რომ ეს ფესტივალი იქნება დიდი კულინარიული გამოწვევა, რომელიც მრავალი სახეობის პარალელურად გვექნება კონკრეტული კულინარია და კონკრეტული კერძები, ხო? რა კერძებს მოიცავს ასე? რა კერძებს მოიცავს? Ну, თაფლი ეს მნიშვნელოვანი მომენტი იქნება, ხო? მნიშვნელოვანი კუთხე იქნება, ხო? იმიტომ რომ აღალ თაში თის თაფლი მოკლედ თავის საგემოთვისებებით მართლაც გამორჩეულია. კიდევ ეს იქნება ჩვენთან წარმოებული ბახჩეულის, ну, პიტნას გულის ხმობ მე, სხვადასხვა მწვანდილებით, ქალბატონი ანა მოკლედ ხო საუბრობ ძალიან ისეთი ვერ მიმახსოვრე, შემცირო შპარგალკით არ მომეთქი. ისეთი დასახელებებია, მარტო დასახელებებზე მემართება რაღაც ეს კულინარიული შერყევა. და მნიშვნელობა სახელწოდებას გემოხვარდა და კულინარიული შერყევა მომეწონა. ისეთ შეჭამანდებზია საუბარი, რომ მართლაც მე ვფიქრობ, რომ ნების ერთი დიდი კულინარიული წიგნის შექმნა შეიძლება და იქ იქნება ამის ცოცხალი პრეზენტაცია. ნახეთ, როგორი საინტერესო რაღაცა მოხდა. თბილისის ფესტივალები თითქმის უკვე მოგვბედა. ჩემთვისაც აღარ არის უკვე საინტერესო, იმიტომ რომ ახალი რა უნდა შეიძლება იყოს ახალი. ამ დროს ისე გაცოცხლდა რეგიონში და ისეთი мотиваცია გაჩნდა და ახლა წარმოიდგინეთ, რამდენი ჩემპიონი იქ გაჩნდება, რამდენი ჩემპიონი და მე ეს ჩემპიონები წამოვლენ კავკასიურ ფესტივალზე. ანუ აი რაღაცნაირად ცოცხლდება ეს თემა და გადადის რეგიონებში. იქ სადაც სინამდვილეში უნდა ყოფილიყო, სინამდვილეში უნდა დაბადებულიყო, იქიდან
იქიდან მოდის. იქიდან მოდის მე რა უკვე ჩვენ. ანუ იმ ხალხს იქ თავისი მიკროსამყარო ექნება ისეთი რომ აი არ ვიცი ალბათ ძალიან საინტერესო. სტუდიაში რა ყველა სახეობებიც გვაქვს წარმოდგენილი რომ არ დავაქვალე და რომ არ ვთქვათ მაყურებელს. როგორც მეგრელები იყვიან ჩემი კარანჩქით. ესე იგი სახლში არ უნდა დაგრჩეს ეს? დიახ. და რა თქმა უნდა. მოკლედ ეს არის უკვე აი ხა მინდა ეს ყველი წარმოადგინო აუცილებლად დაუპატიჟებ ამ ყველის ავტორს, ამ ყველის ავტორი გახლავთ. ეს ახალი თემაა, ახალი ხაზი არის. ჩვენ ჩემეთმა მეგობარმა ჩამოიყვანა შვეიცარიიდან მოხალისე ქალბატონი როზმარი ახლაც საქართველოსში დმანისში. არა დმანისში არა ვწდები იმაში რა ქვია ახალციხისკენ არის. მა როზმარი არაჩვეულებრივი მეყველე ქალბატონი, რომელიც თვეები ცხოვრობდა სვანეთში და ორ სოფელს ანსიანებს და ნასყანებს ლახამულაში და ლატალში ასწავლა ქერქიანი ყველების მიმართულება. ჩვეულებრივი ქართული ყველი უბრალოდ მოქერქება ასწავლა და კარგად შეენახვა და რაც დაიწყებული ჰქონდა, რის გამოც მე დავდივარ ხოლმე ნახევრად შეშლილი და სამკურნალო, რომ აუცილებლად დავუბრუნოთ ქერქი ყველს, იმიტომ არ შეიძლება ყველი მარილ წყალში იდოს, მეკამათოს ვისაც უნდა. ან ძღოსაც უნდა არ მინდა ეს მალილიანი ყველი. ან ეს არის რომელიმე ტიპის ყველი, იმაშიც მომიტანდ გაგიჭრით. რას არ მომიტანდ? თუ შეიძლება შეფისთანა. ეს არის ამ წუთას მე არა მაქვს ლატალის ყველი, ლატალის ყველიც ასე გამოიყურება. მაგრამ არის მოქერქი. აი ზუსტად, თანაც ძალიან ახალგაზრდა, მიუხედავად იმისა რომ ქერქი აქვს, მაინც ძალიან ახალგაზრდა და კიდევ ერთი ორი თვე ჭირდება რომ მოქერქდეს. მე მოვიწევ ამ ყველის ავტორთან გამკეთებას აუცილებლად შეთანხმებით მცხეთამთიანის სტუმრები ეყოლებათ მათ ჩემპიონები, მოვიწევ და აუცილებლად გაუჩნდებათ იგივეს გაკეთების სურვილი მცხეთამთიანში. ძალიან მინდა რომ იგივე კობის ყველი გახდეს ქერქიანი. აი ხა ნახეთ მე გავჭრი ამ ფოტოს, მაქვს როდის გაჭრეთ? ნახეთ ასე გახდება. მისი ჩამოუვარდება ხოლმე ბრუსკოს, ხო? აი გახსოვს ჩვენ სუსაუბროთ. შეხედეთ როგორი ყველია. მე საგემოვნოთისებათ ისეთი აქვს რომ არ ჩამოუვარდება ყველის ყველა სახეობას თან შესაძლებელი. ირა ანსიანს ალბათ ძალიან უხარია რომ ისი ყველი იჭრება. ირა არის ფულს არ გადაგიხდი რომ იცოდე. შეიძლება ყველი არის ერთ-ერთი ისეთი ინგრედიენტი რომელსაც ნუცა ძალიან ხშირად იყენებს 4 შაბათობით კერძების მომზადების დროს და სულ მასზე საუბრობთ რომ ქართული რითი შეგვიძლია ჩავანაცვლოთ უცხოური ყველი და არა ბატონო აგერჯანას იმდენი არჩევანის მასზე გაკეთებულ მოტანილი თხის ყველის რომელსაც თქვენს ერთში მილიონჯერ მისაუბრია. ჩემი სისუსტეა. აი, ახლა ამ თხის ყველს მე არ საყვეტურობ, მაგრამ მე რჩივია რომ მის პატრონს წაიყვანა რაღაცა მიმართულებით. ან ჩვეულებრივი იმერულის გარეგნობა აქვს, ამას განსაკუთრებული გარეგნობა არ აქვს. მე მე თქვენ გასწავლეთ ამას დაადებთ იმ ყველს და რასაგემოვნოთვისებას მიიღებთ. ბავშვებო, აი ეს როგორი რაღაცა არის. ამასო ქერქი გქონდეს, ან გქონდეს კეთილშობილი თეთრი ობი, თუნდაც ლურჯიობი გქონდეს, ეს იქნებოდა ფანტასტიკური. რატომ არ უნდა წავიყვანოთ ამ მიმართულებით? ყოველთვის ჩვენ კონდა ეს კულტურა. იგივე დამბალ ხაჭო თლიანად არის მოგეხსენებათ ობით დაფარული, ხო? უბრალოდ ძალიან ჭირს ამ ობის რა გვარობის დადგენა. იმიტომ რომ არ გვაქვს შესაბამისი ლაბორატორია არ გვაქვს. თუმცა ლაბორატორია მოწადინებულია, უნდა გითხათ 30-ათიან რეჟიმში თანამშრომლობთ და ძალიან უნდათ მათ რომ გავიდნენ ფრანგებზე, გავიდნენ ჰოლანდელებზე და შემოიტანონ საქართველოში ობიანი ყოლის კულტურა. დამბალ ხაჭოს ახლა არაფერი შემოტანა არ უნდა, უბრალოდ ობის რა გვარობაა და საგვარობა უნდა ეს არის. აი ამ ის ყოველს რომ ობი კონდეს ახლა ეს იქნებოდა ის კამემბერი რომელიც თქვენ ახლა ან ბრი ძალიან დაემსგავსებოდა ბაგი და კამემბერი აი ეხლა აი ეს ფერი აქ ხო ბატონ ხოლმე გასასწრებია გაჩვენოთ აი ეს ყველი მინდა გაჩვენოთ ეს თეთრიობი დაფარული ასევე კანიანი ყველია უნდა ვაღიარო რომ ჩემმა რაგბისტმა შვილმა რომელმაც რაგბის თავი დაალება და მეყველეობა დაიწყო გამიკეთა ეს საოცარი ყველი ასე ვთქვათ მე უთხარი რომ ახლა კაკაოს ყველი კი არა დამანებე თავი რაგბის კაკაო ეს ყველი გამოვიდა ისეთი რომ არ მცხვენია არსად მისი წარდგენის. მეკა მადლობა შვილო, კაი ბიჭი ხარ. სად ეწევა ამ საქმიანობას მოგუყევით ახლა ცოტა მეტი თქვენი შვილის შესახებ, იმიტომ რომ სრულიად შეიცვალა პროფილი და საქმე. ჩვენ საწარმოს ვაშენებთ ახლა დიდი ხანი ვაშენებთ ვეღარა ვაშენებთ, მაგრამ წელს მე მგონი სახელმწიფო მოგვცემს გრანტს, შეტანილი გვაქვს გრანტზე და თელეთში ჩვენ გვექნება ყველი საწარმო. აი გასინჯეთ ახლა ეს ყველა მითხარით თქვენი შავარდება ამ ყველზე. მეტა ყველი.
Ելի եկնեմա թավիսի, պեջեդի եկնեմա ժեմիդանարը։ Շեսանիշնավի բեկավով, ունդա նախոտ ռա սաոցրեմա սաղթեն սես խուելի վիսկիստան, դա խավստան։ Արը չվ ուլ է բրիվի, այսոլիտուրատ իսետի դաց խույլ է բա ունիկալուրի։ Հոգեր ուրետ տեղա գաչտեն նասկանեպի, գաչտեն անսիանեպի, գաչտեն արիան դա արսեպով բիտախ մերթվը դիտխանսացոց խոզտա, դիտխանս արմատեպուլի Սորիս էրդի արի մուջլի, ռոմլսած ակետեպնեն շվեիցարի սալպեպշի ոդիտգան, շվեիցարի աշին թխորեպի գերմանել է, միտեն շվեիցարի էլ է բիսվիսածքի ձալիան սա ինտերսող ուելի, անու, կաչ տա կոյղ անաշի, տրադիցի Եվրոպաշի դամձայդը բուլի Եվրոպուլի կունտուրիսմ կոնեղ ուելաբիս խազի, չու են իտրադի սուլգունի մագալիթատ, ուալասրով գոնի արով վրահունդ հակացը սուլգունջ գակետեր բասեք ամով թխիպնից, խելցղալշի ուծեպ չավակ դեպիկ դա, մալ Այ ես է վարդից պուրձելի տարգայիմց կնա բոլոմդ է, վետք շեն որիանի արխանությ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  Ես նիշնևս ռոմ խվելատ վե, խվելա մաղազի աշի, խվելա մաղազիս կուտխեշի, խվելա մաղազիս ծին, սկերեպշի, վաղեպշի, ռեստորնեպշի, իկնեպա սուլ կարտուն խոլզը լապարակի, սամինիս ռոյբ իշե ուկոտավեն կարտուն խոլզ, բանկե իշե ուկոտավեն Այսերոն վիցխեպտ խոյալիս ռեգիոնոլի պեստիվալի տա շեմ դեղ որիատաշույդ մեծալս գրձել դեպա դա ձարյան բևրիս պատասխողոնիս ձևակ ուելոդ դեպա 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 ձարյան բևրիս պատասխող